აი ეხლა მინდა ნიკუტას რამოდენიმე სკრინი გაუშვა გვარამიასი რა. ესე იგი პირველი ესე ვთქვათ, ეს იძახის რომ დღეს იძახის რომ საერთოდ არ ვარ ეთერში გინების მომხრეო რა და ზოგადად ეგეთი ადამიანი არ ვარო რა. ანუ ეხლა თქვენ ხედავთ, აბა საერთოდ დრეები აქვს ნალაპარაკები. თავის დროზე ვიცით ხო? ეხლა იქ სალომე ზურაბიშვილს რეებს აკადრებდა თავის დროზე. რა ვიცი, ღვინოს და იმას რეებს აკადრებდა თავის დროზე. რა ვიცი, ვინ აღარ ყავს დაგინები რა. ეხლა თურმე იმას რა პოლიტიკური ქულების გაიგო, რომ ეხლა არ მოწონს მაყურებელს ეთერში გინება და ეხლა უნდა რომ დაზადნოს რამენაირად და ხო, ნუ არ ვიცი, კარგით რა, ეს ერთი რა. კომენტარი მინდა გავუშვა ამ გინებაზე რა. ეგეთი კი არა, საერთოდ არ ხარ ადამიანი, მაიმუნი ხარ, მაიმუნიო ტიპი უწერს რა. ხო, მეორე მინდა გავუშვა კიდე, ესე იგი მეორეო, რომ უკეთესი მთავრობა ვიყავითო ჩვენო რა, უკეთესი მთავრობაო. ნაციონალური მოძრაობის დროს მთავრობაში ვიყავი და ძალიან მემამაყება ეს ამბავი, უკეთესი მთავრობა ამ ქვეყანას არ ყოლია, განსაკუთრებით უკეთესი პროკურორი არ ყოლია მაგ იმას არასოდეს იმას საქართველოს, ხო? ნუ რა უტიფარია ტიპი, არ ვიცი. კაი, გავუშვით ორი კომენტარი რა, არ ყოლია მთავრობა უკეთესიო. ნიკული, უკეთესი მთავრობა თუ გყავდათ, რატომ დაწანწალებ ქუჩა-ქუჩა ცოფიანი ძაღლი ვინ ჩემ ბიჭო. მეორე გავუშვით რა. ცა ქუდად არ მიგაჩნდათ და დედამიწა ქალამნათ. გოიმი რომ ფულს იშოვის უმართავია. ხო, შემდეგი გავუშვით ერთი რა. აი ამ კომენტარებს არ უყურებენ ხოლმე მაინც. 26 მაისს რუსთაველზე ბევრნი უნდა ვიყოთ. გადავწყვიტოთ რა გზით ვიბრუნებთ სამშობლოს, ერთად გადავწყვიტოთ და ერთად აღვასრულოთ. არ ისვენებს მოკლედ ტიპი რა. აი ეს არის წარმოიდგინეთ ეხლა რა, აი მივმართავ იმ ადამიანებს, ვინც ხუთჯერ წამოეკიდა უკვე ამათ იმას რევოლუციის მცდელობებს და სახელმწიფო გადატრიალებას. აი ესე ბატებივით გაგიწმინდავენ ტანზე და გადაგაგდებენ რა. აი ეს ჩეჩმაში ჩავარდნილი პოლიტიკოსები რა. დაძველებული, გაფარჩაკებული პოლიტიკოსები. ეს უნდა ზუსტად რა. მე და რა ვიცი, მე მithქვია და რჩევა მომიცია თქვენთვის, რომ თუ არ გინდათ რომ ამ დღეში ჩაიგდოთ თავი, რომ გვარამია მიწმინდოს მერე თქვენი ტანი და გაისუფთავოს ის, სადაც იყარით ჩავარდნილი, მაშინ კარგად დაუფიქრდით რას გააკეთებთ და როგორ გააკეთებთ რა. ხო და ეს არის ძირითადად პოლიტიკოსების მთელი ეს შემართება, რომ თქვენი ბედი მაგათ არ აინტერესებს და არც თქვენი პოლიტიკაში მოსვლა არ აინტერესებს და არც არაფერი არ აინტერესებს მოკლედ. ხო ხედავთ რა განცხადებებს აკეთებს, რომ ეხლა გახარი რა უნდა შემოვიერთოთ, ჩვენ უნდა გავიერთოთ. ყველაფერს აკეთებენ თავისი პოლიტიკური მომავლის გამო და თუ ამაში თქვენ ხელს შეუწყობთ, აი ესეთი ბატები იქნებით, როგორც ბატებითაც იწმინდავენ იმას, რა ქვია, ტანს ჩეჩმაში ჩავარდნის შემდეგ აი ესეთივე ადამიანები რა. თვითონ იძახდა ხო? მე ხო არ მithქვია რომ იქა ვართო, სადაც ვართო და აბა ცოტა აწონ დაწონეთ და ისე გააკეთეთ და ისე გადით გარეთ და ჩვენ გიყურებთ შორიდან რა. ვინ იქნება ამის ისა რა ქვია? წამომწყები რა ამ გასვლების რა, მაგრამ მე მგონია რომ უკვე რაღაცნაირად ცოტა აზრზე მაინც მოხვედით და გაიგეთ, რომ ეს არ არის ელემენტარულად საქართველოსთვის და თავისუფლებისთვის და სამართლიანობისთვის ბრძოლა რა. ეს არის ბრძოლა ამათი სკამებისთვის. გამოვა, არ გამოვა, აი ესე წაისმინდავენ ტალახს თქვენ იმით. ესენი იმას შვებიან რა. კონკრეტულად რა, ესე არიან, გამოვა, არ გამოვა, არ გამოვა რა. მთავარია თავიანთ დამფინანსებლებს დაანახო, რომ მოქმედებენ. და ეს მოქმედება უნდათ რომ თქვენით დაანახონ რა, მეტი არაფერი რა. კი ბატონო, გადით და იმას ქენით, რა ქვია, გაუპრავეთ ეს წასმა იმისი, რა ქვია, თქვენ ტანზე ამ ფეკალიების რა..